თქვენი აზრით, გადაუხვია თუ არა საქართველოს ხელისუფლებამ ევროატლანტიკურ კურსს? ამ კითხვით დღეს პალიტრატივი საზოგადოებას მიმართა. არ ვიცი, ამასთან დაკავშირებით ორაზროვანი ვარ, ალბათ უფრო არა. არ ამბობია. Tot ყველაფერი ჩვეულებრივად ისე გრძელდება, როგორც აქამდე იყო. ევროატლანტიკური კურსიც საჭიროა საქართველოსთვის. Magram arts eurazuri dereplis mimart unda viqot gulgrili imitom rom es eris gadarchenis sakitkhia da ar sheidzleba chven mosazgres sakhemtsipos rats gin tsudits ar unda iqos da imperiuli zrakhvebit chven manis saerto ena ar mounakhot majerovit ara zolebrat ar qolaperi da Magram chevdis gaugebaria romeli jobia da ara aks etqoba eseti saukure movida ro არა აქვს მაგის საშუალება, ან რაღაცა სურვილიც არა აქვს, რომ გამოხატონ, სხვას რო თავი დავანებოთ. არა, არა, არა. თუ სადმე გადაუხვია, ძალიან კარგად გიზამ თუ გადაუხვია. ისინი არ მოგვიტანენ ჩვენ არაფერს კარგს და თქვენ ჩვენ შვილებსა და ჩვენ შთამომავლობას გაგვიუბედურებენ სულ. ატლანტიკური გერაგასეზი დაანდებ თავი გასე. მეგონი არა. რა ვიცი, მეგონი სორგზეს ადგას და არის რაღაც ხედვა რომ იყოს ნათელი მონღოლი საქართველოსთვის. რავი, პოლიტიკურად კი და საქართველოს რავი, ყოფას რა იყო, რა ეთყობა. მგონი რომ გადაუხია. არა. ბატონო. რა ვიცი, ყოველთვის მთავრობაცა და ხალხით მოწადინებულია რომ ევროს მხრის წავიდე და სიკეთე მოგვიტანოს ქართულ ხალხს. მე მგონი ეს ჯობია. შემი აზრის არ გადაუხია. ბატონო. მე ასე მჯერა რომ არ გადაუხია. Adresa unde gadaexoia chemis azret. Itzit ra, natoshi aravin ar miigebs arasodes. Da jobia droze avigot namdvili da ceshbareti gezi.